ციფრული ტელევიზიის გადასვლის შემთხვევაში აუცილებელია მოხარებმა შეეძინოს ტელევიზორი, რომელსაც გააჩნია ციფრული მიმღები DVB-T და DVB-T2. DVB-T2-ის შემთხვევაში, ჩვენება, როცა ციფრულზე გადავა, ჩვენება იქნება მაღალ ხარისხში, ან იქნება HD, ან HD-ზე მაღალი. ანუ დაუბრუნდება იმას, რომ აუცილებელია კონდეს ტელევიზორს DVB-T2. ეს Samsung-ის შემთხვევაში ყველა ის დავაფასიანი 32 ინჩიანი ტელევიზორი 81 სანტიმეტრი აქვს დიაგონალი, იწება 617 ლარი, რომელსაც გააჩნია ციფრული მიმღები DVB-T2. ეს არის Samsung-ის შემთხვევაში. LG-ის რომელი არის? 555 ლარი. HD-ი დია 1366x768 აქვს პიქსელების რაოდენობა, 81 სანტიმეტრი აქვს დიაგონალი და აქვს ანუ DVB-T2 ციფრული მიმღები. თუ არის შესაძლებელი, რომ ეს ტელევიზორი ამავე კლასის არაციფრულ ტელევიზორს შევადგენ ფასის მიხედვით, ანუ აი ფასს შორის არ განსხვავება ციფრსა და არაციფრულს შორის. ამავე კლასის ახლა გვერდი ტელევიზორი არის, Hisense-ის ბრენდის ტელევიზორია, არ აქვს ციფრული მიმღები, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ბრენდში სხვაობა ფასიდან გამომდინარე. სხვაობები არის ძირითადად აი 50-100 ლარის ფარგლებში. DVB-T2-სთან ხარდაჭერა აქვს, ანუ არის 2013 წლის მოდელები, რამოდენიმე მოდელი, რომელსაც DVB-T2-ის ხარდაჭერა აქვს. და ახლა არის უკვე 2014 წლის მოდელი, ანუ ჩვეულებრივი ტელევიზორი, ზედმეტი ფუნქციების გარეშე, რომელსაც თვითონ აქვს შემონტაჟებული. არის ორი მოდელი. ნუ განსხვავება ამათ შორის ის არის, რომ ერთი არის HD გაფართოება, მეორე HD გაფართოება, ანუ რეზოლუციებში განსხვავება. ამის რეზოლუცია არის 1080x768-ზე და Full HD გაფართოება არის 1920x1080. DVB-T2, ნუ DVB-T2 გამოიყენება 2015 წელს შეიგეგმება ჩვენი აუცილებელი ტელევიზიის ციფრული აუცილებლობაზე გადასვლა, ანუ მაგისთვის არის საჭირო, რომ ანუ ის ციფრული სიგნალი მიიღოს. ანუ შიგნით აქვს ჩამონტაჟებული ეს ციფრული რესივერი ამ ახალ ერთის ტელევიზორებს და ნუ ამ მომხარებელს პრობლემა არ ექნება, ვერ ეს ამ საფიქრალი არ ექნება იმაზე, რომ აი ციფრული რესივერი მიიღო და ციფრული სიგნალი მიიღო. და ვთქვათ, რაიმე გარეგნული ნიშნები არ აქვს, ხო, DVB-T2-ის? ნუ გარეგნული ნიშნები არის ის, რომ თვითონ ტელევიზორს უკან ნათავსებული აქვს, ანუ მეორე სერტებიდან, ანუ ჩაოლებრ ერთი ანტენა, ანალოგიური ანტენის შესაძლებელი, მაგრამ დამატებული აქვს მეორე შესაძლებელი. ხრახნიანია, ხო, როგორც მე ვთქვი? კი, ხრახნიანია, ნუ რა გასულს თუნდაც. ნუ აუცილებლად აი ესეთი შესაძლებელი უნდა კონდეს, ანუ ეს არის ციფრული რესურსის შესაძლებელი DVB-T2-ის. ეს არის ჩაოლებრივი ანალოგი ანტენის შესაძლებელი. ნუ, როცა თუბას გადაწყვეტენ, ესეთი რაღაცა უნდა იყოს აუცილებელი. თვითონ მონაცემი შეიძლება, მაგრამ ორთა სამეთის მოდელები გამოყიდულია, ანუ ამოყიდვაზია, ან ძალიან ისუათია დარჩენილი 2014 წელს რაც გამოდის, რა 95%-ზე სადაც ყველას აქვს. ყველა ტრენდის მარტი გამოდის, ან DVB-T2 ან ჩაოლებრივი ტელევიზორი. ასე რომ სადაც 95% აბსოლუტურად ყველას აქვს ეს DVB-T2. რისევერებსაც მინდა კითხო რა, თქო თავი ისაც ანალოგურია თან. თუ იყიდება ეს ეხა საქართველოში? Ну ამჟამად რა, ეს ცალკე არ იყიდება ეს რისევერები, ანუ დღესდღეობით. მაგრამ ნუ არის ესეთი ის, რომ ანუ როცა შემოა უკვე საქართველოში და დამკვიდრდება ეს ციფრული მაუწყებლობა, ნუ ამასთანავე მე რაღაც $25 ღირება ეს ციფრული რესივერები, რომელიც დაუმონტაჟდება ისეთ ტელევიზორებს, რომელსაც არა გარდათ 2014 წელს აკადემიას ნაყიდ ტელევიზორი და იმას არა აქვს. ნუ იმათვის არის დამკვიდრება რაღაც $25-ამდე ღირება.